Ogesalmobit es aris kurieri 12 saatze akhal ambebs tamta gazashvili gagatsnobt. NATO summitis meore dghe chrdilo atlantikuri sabjos tsavrebi uko sheikrebnen dakhurul qars migma lidarebis molaparakeba dghesats gzrdzeldeba. Sabjos khdomis daatsqabamde kidev ertkhel gaketsda ukrainis mkhardamcheri ganskhadebebi mediastan uko gamochta Volodymyr Zelenskits. Summitis garigis tanakhvat ramdenime saatchi NATO ukrainis sabjos pirolis khdoma shedgeba romosats Zelenski daestreba. Sabjo NATO ukrainis komisias chaanatsvlebs tumtsa komisiisgan ganskhovebit amjrad Kievs საბჭოს მიწვევის და ხმის მიცემის უფლება ექნება. Სხდომის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე ვილნიუსში უკრაინის პრეზიდენტი და ნატოს გენერალური მდივანი ერთობლივ ბრიფინგს გამართავენ. დღესვე დაგეგმილია ვოლოდიმირ ზელენსკის და ჯო ბაიდენის შეხვედრა. Tamar Nuțumbidze așucăm NATO-s Vilniusi summit-ze, ce mi colega ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. Tamar, რა განცხადებები გაგეთ და summit-ის მეორე დღეს? Როგორც ჩანს, სამიტის მეორე და ბოლო დღეც იქნება ძალიან საინტერესო დღეს ყურადღება იქნება ორ თემასთან დაკავშირებით. Პირველი ეს არის ნატო უკრაინის საბჭოს პოლიტიკური ორგანოს გახსნა, რომელსაც დაესწრება იენს სტოლტენბერგი და ვოლოდიმერ ზელენსკი და მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი უკრაინის უსაფრთხოების გარანტიები და როგორც აქ ჯერჯერობით წინასწარი ინფორმაციით ხდება ცნობილი, სამიტის ფარგლებში შედგება დიდი ვიდეოლის ქვეყნების შეხვედრა, რის შემდეგაც დაგეგმილია რომ ხელი მოეწერო შეთანხმებას უკრაინის უსაფრთხოების გარანტიებზე. Თუმცა ამ დრომდე უცნობი არის რა იგულისხმება და რას მისცემენ, რა სახის უსაფრთხოების გარანტიებს მისცემენ უკრაინას. ცოტა ხნის წინ აქ მოვიდა უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმერ ზელენსკი, რომელმაც ჟურნალისტებთან მცირე კომენტარი გააკეთა და აქცენტი გააკეთა სწორედ უსაფრთხოების გარანტიებზე. ქვეყნის პრეზიდენტი ამბობს რომ სამ ძირითად საკითხზე გამახვილებს ის დღეს ვილნიუსში ყურადღებას. Ჩვენ დღის წესრიგში გვაქვს სამი პრიორიტეტული საკითხი. Პირველი არის ახალი იარაღის პაკეტები ჩვენი არმიის მხარდასაჭერად ბრძოლის ველზე. მეორე, ნატოში მოწვევა. ჩვენ გსურს ყველა გაგებით ვიყოთ ყველასთან თანასწორი. დღეს კი როცა გვესმის რომ ჩვენ გვექნება მოწვევა, როდესაც უსაფრთხოების ზომების საშუალებას მოგვცემს. Მინდა ჩვენს პარტნიორებთან განვიხილო ეს ყველაფერი და ვიბრძოლოთ ამისთვის. Ეს არის უკრაინის უსაფრთხოების გარანტიები ნატოსკენ მიმავალ გზაზე. Ამომა აბსოლუტურად შეცვალა ევროპული კონტინენტის სტრატეგია გეოპოლიტიკური. Ამას ამბობდნენ დღეს ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერები შეხვედრის დაწყებამდე. Მათ ასევე აღნიშნეს, რომ სწორედ ახლა უკრაინას სჭირდება მეტი დახმარება. ლიდერებს ესმით, რომ უკრაინა ითხოვდა წევრობასთან დაკავშირებით მეტ და უფრო მკაფიო ჩანაწერს, თუმცა როგორც ისინი ამბობენ, ჯერ საჭირო არის ომი დასრულდეს უკრაინის გამარჯვებით და გამარჯვებისთვის კი საჭირო არის ამ ქვეყნის სამხედრო დახმარება მანამ, ვიდრე ეს გამარჯვება არ იქნება. გუშინ დაანონსა, რომ საფრანგეთი დაეხმარება, ახალი პაკეტი იქნება უკრაინისთვის, ასევე გერმანია, ბრიტანეთმაც დაანონსა დახმარება და ხელი მოეწერა კოალიციას, F-16-ების კოალიციას, რომელსაც ხელი მოაწერეს ნატოს წევრი ქვეყნების მხრიდან ლიდერებმა და ასევე უკრაინის თავდაცვის მინისტრებმა. Ჩვენ უნდა ვიდგეთ ერთად უკრაინის დასახმარებლად. იმდენხანს რამდენიც საჭიროა, ჩვენ ნატოსთან გვაქვს შესანიშნავი თანამშრომლობა. ბევრს მუშაობთ იმისათვის, რომ ნატოსთან სრული კოორდინაციით ევროკავშირი გახდეს უსაფრთხოების გარანტი. Გვინდა ვიყოთ უკიდურესად ერთიანი, რომ მზად ვართ მივცეთ უკრაინას უსაფრთხოების გარანტიები და მონაწილეობა მივიღოთ ყველა ძალისხმევაში. Მხარს უჭერ ვოლოდიმირ ზელენსკის მშვიდობის ფორმულას. Ამ უკიდურესად რთულ დროს ერთიანი ვართ, რათა მაქსიმალურად დაუჭიროთ მხარი უკრაინას. ევროკავშირი უკრაინას ფინანსური, ჰუმანიტარული, პოლიტიკური საშუალებებით უჭერს მხარს. მხარდაჭერაა უკრაინის კანდიდატის სტატუსის აღიარება, უკრაინელი სამხედროების ფორმირება. ვიმედოვნებ, რომ რამდენიმე წელიწადში უკრაინა გახდება ნატოს ალიანსის სრულუფლებიანი წევრი. ვფიქრობ, ეს გზა ახლა ნათელია გუშინდელი გადაწყვეტილების შემდეგ, ასე რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გადაწყვეტილება მიღებულია. განრიგის მიღება რთულია და შეუძლებელი. ჩვენ გვჭირდება ერთიანობა, რათა მივიღოთ გადაწყვეტილება ნატოში და ვისაუბროთ
Ucrainis srul წევრობაზე. Ახლა რადგან ომია შეუძლებელია, მხედველობაში კონდეს ნატოს მეხუთე მუხლი და კოლექტიური თავდაცვა. Ჩვენ გსურს განვიხილოთ ეს საკითხი დიდი შვიდეულის ქვეყნებთან ერთად, რადგან ეს მართლაც მნიშვნელოვანი ელემენტია უკრაინის მომავალი თანამშრომლობისა და მხარდაჭერისთვის. NATO is becoming even stronger. NATO კიდევ უფრო ძლიერდება, უპირველეს ყოვლისა ფინეთის გაწევრიანებასთან ერთად და ვიცით რომ შვედეთით შეუერთდება ნატოს. Ეს ბალტიის ზღვის რეგიონს ბევრად უფრო უსაფრთხოს გახდის. ბალტიის ზღვა ფაქტობრივად ნატოს ზღვა გახდება. Ეს არის ძალიან კაფიო სიგნალი მოსკოვისთვისაც, რომ რაც უფრო მეტად აწარმოებს ომს მოსკოვი უკრაინაში, მით უფრო ძლიერი და მტკიცე ხდება ნატოს პასუხი. რუსეთი ომს აწარმოებს, ნატო პასუხობს, უკვე ორი ახალი წევრი. რუსეთი უფრო მეტ ომს აწარმოებს, ნატო კიდევ უფრო მტკიცედ უპასუხებს. Რა თქმა უნდა, განვიხილეთ უკრაინა. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ნატოს პარტნიორებს შორის არის ერთსულოვანი მოსაზრება, რომ ჩვენ გვჭირდება და გავაგრძელებთ უკრაინის მხარდაჭერას, ვიდრე ისინი ამ ომში არ გაიმარჯვებენ. Summitis parglebshi gushin aseve gaimarta shekhvedra NATO-s tsevri kveqnebis sagareo sakmeta ministrebs da partnyori kveqnebis sagareo utsqebis khemzvanelebs shoris mat shoris iqo Ilya Darchiashvili romelis agdzelebs tavis samushao vizits summitis parglebshi da dges svata shoris pirlvelat skandinaviuri kveqnebis tsarmomadgelebi Ilya Darchiashvilis shekhvdnen samushao shekhvedra iqo gamartuli da am shekhvedras estrebodnen shvedeti Dani და ნორვეგიის წარმომადგენლები საუბარი შეეხებოდა უსაფრთხოების საკითხებს საქართველოს ურთიერთობას სკანდინავიურ ქვეყნებთან რის შემდეგაც უკვე საქართველოს პირველმა დიპლომატმა პირისპირ მოლაპარაკებები დანიელ კოლეგასთან გააგრძელა დღეს ასევე დაგეგმილია ილია დარჩიაშვილის სხვა შეხვედრებიც რის შემდეგაც ილია დარჩიაშვილი ჟურნალისტებთან შეაჯამებს თავის მოლაპარაკებებს ვილნიუსში Madloba Tamar Nusubidze saubrobda Vilniusidan pirdapir eterši. Ucrainastan mimartebit NATO-s gadacvatelebit ukmaqopiloda imet gacrobulia kveqnis sagaro sakmeta ministri. Dmitro Kuleba ambobs rom rodesats sakme alianshi gacavrianebas ekhba NATO-m Ukraina gauqovlobashi ar unda datovos. Misi tkmit qvela piroba shekvneli imistvis rom Kievma mitsova Vilniusis samidze miigos, kholo tsevroba rodesats amistvis shesabamisi pirobebi ikneba. Shegaxsarebt NATO-s komunikeshi Ukrainastan dakavshirebit kitkhulobt rom Ukrainis momovali NATO-shia da kveqanas amistvis mapi agar dasjerdeba. Chven gvekneba shesadzleblobo movitsviot Ukraina alianshi Rodesat mokavshirebis shetakhvtebian da shesruldeba pirobebi aghnishnulia dokumentshi. Volodymyr Zelenskis kritikul ganzkhadebas, romelits man Vilniusshi gamgzarobamde gamoakveqna dasavlel liderebsa da diplomatebshi araerdgvarovani shebasobebi moqva saubari opozitsiaze, sadats Ukrainis lideri Ukrainis NATO-shi mitsovis sakitqtan dakavshirebit aliansis formulirebaze ukmaqopilebas gamotkvams. Politikos informatsiit diplomatebis natselistvis gasagebia omshi uqopi kveqnis prezidentis emotsiebi, tumtsa natseli miichnebs rom nebismieri kveqnis mimart gadatsqotileba NATO-m unda miigos, Zelenskis kommentarebi ki zalian shorts tsavida. Miukhedavad imisa რომ ნატოს აღმოსავლეთ ფლანგის ქვეყნებს სურთ სამიტის განმავლობაში მკაფიო სიგნალი გაუგზავნონ კიევს წევრობის გზაზე, ვაშინგტონი და ბერლინი უფრო ფრთხილები იყვნენ და ამჯერად ამჯობინეს მხოლოდ უკრაინის დახმარებაზე გამოხლო ყურადღება წერს პოლიტიკო. Prezident Zelenskis khisti pozitsia da misi zusti formulirebebi adrets da mimdinare Vilniusis samitzets, rom Ukraina gardaulad unda miigo NATO-shi aris absoluturat gamartlebuli da itsos aghvtovanebas atskhadebs Mikhail Saakashvili, qopili prezidentis sotsialur kselshi tsers. Saqiroa qolopers tavisi sakheli daerkvas Bukarestis samitis mtsvave gamotsdilebis gatvalisinebit, rodesats NATO-s tsevri zogierti sakhelmtsipos bundovanma pozitsiam ganapiroba omis sakartveloshi da shedega territoriebis dakargva Qirimis daqroba da agretve srulmashtabiani daundobeli სისხლიანი ომი უკრაინაში, რომელიც დღესაც გრძელდება. Ქართული მხარე მიესალმება სამიტის დასკვნით დოკუმენტში გამოხატულ მხარდაჭერას, როგორც პოლიტიკურ, ასევე პრაქტიკულ განზომილებაში. ასე ხმაურება საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო სამიტის შემაჯამებელ კომუნიკეს უწყების შეფასებით პირველი დიპლომატის ხელმძღვანელობით ქართული დელეგაციის მონაწილეობა ვილნიუსის სამიტში. კიდევ ერთხელ მიუთითებს ნატოს საქართველოს თანამშრომლობის სტრატეგიულ მნიშვნელობას და საქართველოს ინტეგრაციული პროცესის შეუქცევადობას. ქართული მხარე მიესალმება ნატოს მტკიცე და ცალსახა პოზიციას, რომ დაუშვებელია სუვერენული ქვეყნების საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის
arcevali șezgudis mțtelobebi, ასევე განსაკუთრებით ღირებულია სამიძე ალიანსის მიერ დაფიქსირებული ურღევი მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ, ისევე როგორც მოწოდება რათა რუსეთის ფედერაციამ გაიყვანო საქართველოს ტერიტორიაზე უკანონოდ გალაგებული მისი საოკუპაციო ძალები და უარეთქვა საქართველოს რეგიონების ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობის აღიარებაზე, აღნიშნულია სამინისტროს განცხადებაში. Ragzavneli miigo sakartvelom NATO-s gan alianssis kveqnebis sakhelmtsipo metaurebis dasknit komunikeshi charatseri politikuri shepasebebis saganiya. Tbilisi kartvelo tsnebashi miichneva rom status quo ar shetsvlila ise utsnobia rodis gakhteba sakartvelo an Ukraina NATO-s tsavri da alianss aks pragmatuli politika. Kritikuli opozitsia oponentebi sakartvelos khelisuflebis arastso ritorikaze saubroben. Salme Uertashvili gagatsnobt politikur shepasebeb. Salme pirdapir etershi khar. Chanat are romelic comunica și gaget, dar stili de naris, politicuri și pasebe bisagani, opoziția s-a cumulat criticul, ai sini amboben rom, realurat, sakartvelos am NATO summit, iden arena iriți în soara, cam pola persic, ai sini strul pasuhism gebloba, sakis reben, heli suplebas, rece, heba Ukraina stan mimartebit, ai sini amboben rom, Ukraina mim dinare summit, dit în soas miahția, da, NATO și integrație zgeng zata imokla. Certebul statepsi, imarteba, morigi summit, ugaisa, esikneba, șesadzleba, ucrainistuis, aroma, muzovis, imartulebit, imușaus. Ratfond, da, esarari, mogolegza, da, ercelica, și Ukraina, argahteba, NATO, cevri, magram, esari, șesadzleba, magram, mașem de grad, Ukraina, gaimarjubs, amomši, da, mașem de grad, șesadzleba, mi se criterium, bikneba, reforme, biscute, tasrulebuli, Ukraina, gahtes, NATO, cevri. Mnișnolovani erau comunicați, da, fixiri, da, teritoriul lui Triano Bismimart, Erdguleba, Buharesti, Samiti, Erdguleba, Magram, Zalia, Mnișnolovani, ako smo desrom, Sakartvelos, NATO și integrația, practiculat, Gankralia, Hovulguari, ritoriki, da, Sakartvelos, Helisoplebis, Hridan. Ucraina s-a mimarteba și Gatsilebitu pro Sitshadea, Radkmaunda, Pirodrik și Sari, Sitrom, Ucraina, Skadaece, Mameti, Iaravi, Tavdotu Sapčošik, Neba, Ucraina, Sulupebianic, Rachehaba Kartulots Nebast, Rasira Glekobahidzem Gaget, Sagat Tank Takaushirabit, Commentary, Martul Partiashi, Ambobenrom, Status Quo, Shetsvili, Araris, Ratsimas Nishnosrom, Matitmit, Kuav, Utsnobir Cheba, Rodis Mohteba, Sakartolosada, Ukrainis, Natoshi, Gats Evrianeba, Garda, Misa, Sini Amboberom, Natos, Rusetami Martebit, Aks Pragmatuli Pozicija. Realurat, Status Quo, Arshetsula. Როგორც გუშინ არის ცოტა არავინ კონკრეტულად როდის და როგორ გახდებიან საქართველო და უკრაინა ნატოს წევრები ანალოგური ვითარება გუშინდელი კომუნიკეს შემდეგაც ანუ სტატუს კვო შენარჩუნდა ძალაში რჩება არსებითად ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება იმის თაობაზე რომ ორივე ქვეყანა აუცილებლად გახდება ნატოს წევრი თუმცა ამის მიღმა გუშინ არ იყო არავითარი კონკრეტიკა რაც გასაგებიც არის პირდაპირ აისახა დამოკიდებულება ამ დოკუმენტში მაჩორის რუსეთთან მიმართებით ნატოს აქვს პრაგმატული პოლიტიკა რუსეთთან მიმართებით პირდაპირ წერია ამ დოკუმენტში რომ ნატოს სრული არ არის კონფრონტაცია რუსეთთან სტატუს კვო შენარჩუნდა საქართველოსთვისაც და უკრაინისთვისაც რაც ნიშნავს იმას რომ წინსვლა არ აქვს არც საქართველოს არც უკრაინას შესაბამისად წინსვლაზე არ გვაქვს ჩვენ საუბარი საინტერესო იყო მაკრონმა გამოქვეყნა ასეთი ინტერვიუ ერთ-ერთ რადიოს მისცა თვალსები ინტერვიუ და მან განაცხადა ასეთი რამ რომ უკრაინა აუცილებლად გახდება ნატოს წევრი ერთადერთი რას არჩა გასარკვევი როგორ და როდის ერთადერთი ეს არის დამოკიდებულება ხო ეს სასაცილოა სათირალი რომ არ იყოს ანუ როდის და როგორ არავინ არის წარმოიდგინეთ ქვეყანა არის ომის მდგომარეობაში და ამის მიუხედავად არავითარი პროგრესი ასეთ პირობებში საქართველოს რა პროგრესისთვის უნდა მიეღწია, ნუ თავდაც ხედავთ რომ ეს იყო აბსოლუტურად არარეალური. Ეს არის შეფასებები, რომელიც ქართულ პოლიტიკურ სპექტრში კომუნიკეს ჩანაწერთან მიმართებით არსებობს, როგორც მოისმინეთ, ოპოზიციაში ამბობენ, რომ წინსვლა აქვს უკრაინას, ხოლო მართველ პარტიაში ამბობენ, რომ სტატუს კვო უკრაინასთან და საქართველოსთან მიმართებით შეცვლილი არ არის.
Madlova Salome Urtașului sau Brăvda Pirda Pereterce. Am zis, te-ai dat ca la chisum taurul, mi-aș putea mai merge, dacă ai calat de medii, tu sa te-ai zgânțat, ha de mes, ramasat Pirda Pereterce, ca tava zopt. Mogu să-l numit, mi-a gobre bom. Zalian zime, tragedia da, didi ubedure bam ohtam, teligulit, usam zimrep, Mozart di sojax, romelic, orit risin, ubedur șem trevas, em scorpla. Ძალიან მძიმეა და რთული ამ ყველაფერზე საუბარი სიტყვების მოძებნაც კი მინდა კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო ოჯახს ახლობლებს ნათესავებს მეგობრებს მართლაც ძალიან მძიმე შემთხვევაა და კიდევ ერთხელ უთანაგრძნობ ოჯახს მინდა წუთიერი დუმილით პატივი მოგოთ თათუნა შენტის სომს პირველად მონაცემებით ბავშვის გარდაცვალების მიზეზად სახელდება პანჩატურში თვითნებურად კუსტარულად დამონტაჟებული ელექტრომოწყობილობა. ყველამ უნდა იცოდეს, რომ ნებისმიერი კუსტარული გაერთება თვითნებობა არის უკანონობა. Არავის აქვს უფლება შესაბამისი ნებართვისა და სპეციალისტების ჩართულობის გარეშე აწარმოოს მსგავსი ტიპის სამუშაო. Მე არ მინდა წინასწარ რაიმე განცხადებები გავაკეთო, გასაკვირველია გამოძიება მუშაობს და ყველა კითხვას გაეცემა პასუხი. მინდა გითხრათ ერთი რამ, სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ აღნიშნულ დასასვენებელ პავილიონში, ეგრეთ წოდებულ ფანჩატურში, ელექტროხაზის დაერთებაზე მუნიციპალიტეტის მხრიდან არანაირი ნებართვა გაცემული არ ყოფილა და მისი დაერთება მოხდა თვითნებურად. ასევე ხაზს უსვამ იმ ფაქტს, რომ მერიის მიერ მოწყობილ ფანჩატურებში, თქვენ ისეთ რომ ძალიან ბევრ რეკრეაციულ სივრცეს უტარებთ რეაბილიტაციას, განახლებას, ხდება ახალი პარკების მოწყობა, არცერთ სივრცეში აღნიშნულ პავილიონებს და ფანჩატურებს არ აქვს ელექტროენერგიის წყარო. არის რამოდენიმე საქალაქო მნიშვნელობის პარკი, სადაც საჭადრაკო სივრცეებია და ამ სივრცეებში არის დამონტაჟებული ელექტრო გაყვანილობები. დანარჩენ შემთხვევაში ჩვენი პოლიტიკა არის, რომ ფანჩატურებში ელექტრო გაყვანილობა არ იყოს გაკეთებული. მინდა ასევე შევეხო ზოგიერთ მედია საშუალებაში გავრცელებულ არასწორ დამახინჯებულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ტრაგიკული შემთხვევა უკავშირდება ვაკის რაიონის გამგეობის მიერ დაწყებულ გამწვანების სამუშაოებს. არის სრული ტყუილი და ცილის წამება. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ აღნიშნული სივრცე წლების განმავლობაში მიგდებული იყო და ჩვენ ადგილობრივ მოსახლეობას საარჩევნოდ დავპირდით, რომ იქ მოეწყობოდა სკვერი, მოეწყობოდა სივრცე, სადაც შესაძლებელი იქნებოდა ადამიანებს დაესვენათ, მოხდეს განტვირთვა, ვარჯიში თუნდაც და ასე შემდეგ. ის, რომ თითქოს სამუშაოების გამო მოხდა მოზარდის გარდაცვალება, ეს არის ძალიან დიდი ტყუილი და ძალიან დიდი სიბინძურე. ამ დიდი ტრაგედიის ფონზე ყოველგვარი პოლიტიკური სპეკულაცია, რბილად რომ ვთქვათ, უადგილო და ძალიან უხერხულია. მე მინდა მოუწოდო და ვთხოვ მედია საშუალებებს, ნუ შეუწყობთ ხელს ტყუილების ტირაჟირებას და დეზინფორმაციის გავრცელებას ამ ტრაგედიის ფონზე. Და ნუ რავინ შეეცდება პოლიტიკური ქულების ჩაწერას
am ubedurebis da tragedis gamoqenebit. Kidev ertkhel minda miusamzimro ozardis ojakhs, akhlobleps, natesaveps da dartsmnebuli var gamudzieba qvelapers daadgens da qvela visats raime brali miuzqvis ageps pasuks. Minda shevekho randomime sakitxs ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკიდან, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც ბევრი კომპონენტისგან შედგება და ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, ეს არის მეტროს მოდერნიზება, მოწესრიგება, განახლება. ეს საკმაოდ დიდ ინვესტიციას მოიცავს და ჩვენ საზოგადოებას მივაწოდეთ ინფორმაცია, რომ ეტაპობრივად გვინდა ყველაფერი ეს იყოს განახლებული, მოწესრიგებული. Მინდა მოგაწოდოთ ინფორმაციის სახით შემდეგი რამ. Ჩვენ იცით, რომ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან, რომლებიც უშუალოდ ჩართულები არიან მეტროს განახლება მოდერნიზაციის პროექტში და მაქსიმალურად გვეხმარებიან. Ამისთვის უკვე გამოყოფილია 50 მილიონი ევრო სესხის სახით, ხოლო 5 მილიონი ევრო გრანტის სახით. Აღნიშნული ფინანსური მხარდაჭერის ფარგლებში იგეგმება 12 მეტროსადგურის რეაბილიტაცია, მოდერნიზება და იმ ელექტროსისტემების მოწესრიგება, რომელიც მნიშვნელოვანია მეტროს გამართული და სრულყოფილი მუშაობისთვის. Უკვე მომზადებულია საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია EGIS-ის მიერ აღნიშნული მეტროსადგურების წინასწარი ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა. Მოდერნიზაციის პროექტის განხორციელება დაგეგმილია 2023-2029 წლების განმავლობაში, საუბარია 12 მეტროსადგურის რეაბილიტაცია განახლებაზე. EBRD-მა უზრუნველყო ასევე კონსულტანტის შერჩევა, რომელიც თბილისის სატრანსპორტო კომპანიას დაეხმარება სხვადასხვა მომსახურების შესყიდვაში. Მეტროსადგურის რეაბილიტაციის ფარგლებში შეიცვლება სადგურის მოედნის მესამე ამოსასვლელის 3 ესკალატორი, განხორციელდება 36 ესკალატორის ელექტროძავის მოდერნიზაცია, რაც დაზოგავს ელექტროენერგიას, შეიცვლება ესკალატორებისა და ელექტრომექანიკური დანადგარების საკონტროლო პანელები, განახლდება მგზავრთა ინფორმირების სისტემა, გაუმჯობესდება სადგურების შესასვლელების ფიზიკური ხელმისაწვდომობა, მათ შორის რამდენიმე მეტროსადგურზე დამონტაჟდება სპეციალური დახრილი ლიფტები, სადგურის მოედნის კვანძზე დამონტაჟდება 2 ლიფტი პირველ და მეორე ხაზებს შორის წვდომის გასაუმჯობესებლად, რეაბილიტირდება ცენტრალური სადრენაჟო სატუმბი სადგურები, შეიცვლება ხანძარსაწინააღმდეგო სისტემები, შეიცვლება სპეციალური და ადმინისტრაციული სატელეფონო სისტემები, ასევე შეიცვლება უწყვეტი კვების წყარო სადგურებზე მდებარე ცენტრალიზებული და ბლოკირების სიგნალიზაციისთვის, ასევე ავტომატური მართვის პუნქტებისთვის. Რეაბილიტირდება სადგურის გარეთ არსებული სავენტილაციო სისტემა, ჯამში 18 ვენტილატორი და მართვის სისტემა. Მოხდება მეტროს გაერთიანებული სახელოსნოების სრული გადაიარაღება და გარემონტდება შენობა ნაგებობები. გადაიარაღდება მეტროს სასწავლო ცენტრი. Განახლდება ტექნიკური ხელსაწყოები და დანადგარები. ჩამონათვალიდან ჩანს, რომ მეტროს მუშაობა ამ პროექტის განხორციელების შემდეგ არსებითად გაუმჯობესდება, რაც თბილისის სატრანსპორტო პოლიტიკის განხორციელების პროცესში მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს. Თქვენ იცით, რომ მეტრო ძალიან მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი ტრანსპორტია, რომელსაც ყველაზე მეტი მგზავრი გადაყავს დღის განმავლობაში, უამრავ ადამიანს ემსახურება და მისი გამართული მუშაობა, უსაფრთხოდ მუშაობა პრინციპულად, სადაც მთავრობის სხდომას მართავს კახა კალაძე. Man განცხადება დაიწყო წუხარების გამოთქმით, გამოეხმაურა წყლეთში მომხდარ ტრაგედიას და ყველას მოუწოდა სპეკულაციებისგან თავი შეიკავონ. Წყლეთში მომხდარ ტრაგედიაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლით დაიწყო, რაც სამშენებლო ან სხვა სამუშაო წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევას გულისხმობს. განცხადება მინისტრის მოადგილემ გააკეთა ალექსანდრე დარახველიძის თქმით, საგამოძიებო მოქმედებები აქტიურად მიმდინარეობს. წყლეთში დენის დარტყმის შედეგად არასრულწლოვანი გუშინწი გარდაიცვალა. Არსებული ინფორმაცია ეს ახალგაზრდა კალათბურთელის დათუნა ჟღენტის სიცოცხლე კუსტარულად გაყვანილმა ელექტროსადენმა იმსხვერპლა.
ჩვენ თითოეულ დანაყოფი აქტიურად მუშაობს და იძიებს თითოეულ იმპერიის პასუხისმგებლობის საკითხს, თუ ვინმეს გადაცდომამ ამ დაუდევრობამ გამოიწვია ეს უბედური შემთხვევა. ჩვენ იმ წუთიდანვე დავიწყეთ გამოძიება და რა თქმა უნდა მე გამიჭირდება წინასწარ ხა კონკრეტული პირების ბრალეულობაზე ვისაუბრო, როდესაც ეს არის აქტიური საგამოძიო პროცესი. შესაბამის ღონისძიებებს ვატარებთ, როგორც არის შემთხვევის ადგილის დათვალიერება, მოწვევების გამოკითხვა, საჭირო იქნება გარკვეული ექსპერტიზების ჩატარება და ასე შემდეგ. ანუ პოლიცია და საგამოძიებო უწყობა გააკეთებს ყველაფერს, რომ მაქსიმალურად ასეთ ობიექტური ჭეშმარიტება დადგინდეს საქმეზე და სადაც გამოიკვეთება კონკრეტული პირების მხრიდან, იქნება ეს დაუდევრობა, იქნება ეს თქვა გუბლირობა თუ ასე შემდეგ, ბუნებრივია, თუ ეს იყო განზრახი მოქმედება, რა თქმა უნდა შესაბამის რეაგირებას გააკეთებს პოლიცია. პატრიარქის მოსაყდრეს შიო შესაძლო მოწამლის შესახებ გავრცელებული ინფორმაციის შემდეგ დღეს პირველად გამოჩნდა მიტროპოლიტი შიო მუჯირი სამების საკათედრო ტაძარში პეტრე პავლობის საზეიმო წირვას აღავლეს. მას მედიისთვის ჯერჯერობით კომენტარი არ გაუკეთებია, მისი მოწამლის შესახებ კი ინფორმაცია 5 ივლისს გავრცელდა. ფაქტთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიებაც კი დაიწყო განზრახ მკვლელობის მცდელობის მუხლით. ყველა ფაქტობრივ გარემოებას, რაც ამ საქმის ფარგლებში მნიშვნელოვანია, ჩვენ გამოვიძიებთ. მოგეხსენებათ, რომ ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტი იძიებს ამ საკითხს. მე წინასწარ კონკრეტულ დეტალების გაჟღერებისგან თავში ვიკავებ, თავმოდოდ გამოძიებას, თორსა იქნება აიმ ერთხელ შესახები შედეგები ბუნებრივია საზოგადოებას ეცნობება ამის შესახებ. სტიქის შედეგებს სწავლობენ. სამეგრელოში დაზარალებულია ყველა მუნიციპალიტეტი. ამ დრომდე მოსახლეობის ნაწილს არ მიეწოდება წყალი და ბუნებრივი აირი. შექმნილია საგანგებო შტაბები. სალომე ფაცაცია უფრო მეც გვიამბობს. სალომე, რა ვითარებაა სამეგრელოში, რა პრობლემები რჩება რეგიონში? ამ დროისთვის სამეგრელოს ყველა მუნიციპალიტეტში სტიქის შედეგებს იცვლიან და ებრძვიან. ჩვენ ვიმყოფებოდით სენაკის სოფელ თეკლაში, რომელიც თბილისის სენაკი ლესელიძის ცენტრალური მაგისტრალის მიმდებარე სოფელია და სადაც დაზარალებულია ათობით ოჯახი. ისინი გვეუბნებიან, რომ მოვარდნილმა წყალმა, ადიდებულმა მდინარემ შეაღწია მათ სახლებში და ზოგი მათგანი სახლი იმდენად დააზიანა, რომ სახლებში ღამის გათევაც კი შეუძლებელი გახდა. ადგილობრივები გვიყვებიან, რომ დაზიანებულია ტექნიკა, გაფუჭებულია ავეჯი, ასევე დახოცილია შინაური ფრინველები და ცხოველები. ადგილობრივები ამბობენ, რომ მდინარე ცივის ადიდების შედეგად მოსულმა წყალმა, ასევე ძლიერმა წვიმამ გამოიწვია სწორედ ის შედეგი, რასაც დღეს მთელი სამეგრელოს მუნიციპალიტეტის მასშტაბით ებრძვიან. ასევე მთავარი პრობლემა, რაც რჩება რეგიონის მასშტაბით, არის გაზმომარაგება და წყალმომარაგება. ამ დრომდე სენაკსა და ფოთში 32000 აბონენტს არ მიეწოდება წყალი, ზუგდიდში, ხობსა და წალენჯიხაში ასევე გაზი, ბუნებრივი აირი არ მიეწოდებათ ადგილობრივებს. თუმცა, როგორც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები ყვებიან, უპირველესი ამოცანა სწორედ ის არის, რომ უახლოეს დღეებში აღდგეს ეს მომსახურებები. ხუთ წუთში წყალი მოვარდა, ჩათმები დაიხსო, წიწილები დაიხსო, სიმინდი გაფუჭდა, რა ვიცი მე, სავარგული ყველაფერი გაფუჭებულია. შარშან ზუსტად ივნისის 24-ში იყო, წეს აი ეს მდგომარეობა, წეს კიდე უფრო მაღალი იყო წყალი. შემოვიდა წყალი, უცი ცირბილი წყალი და წავიდე მეზობელთან. იქ ორ სართულიანია სახლი, ზემოთ ვიყავით, ის კიდე შემოვიდა წყალი. ლოგინები, ყველაფერი, არაფერი არ მაქვს. სტიქის ზონაში გუშინვე ჩამოვიდნენ ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე და მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენლები. მათ გუშინვე გამართეს საგანგებო თათბირი მუნიციპალიტეტის მერებთან და შეიქმნა საგანგებო შტაბები, რომელიც ითვლის ზარალს და ახლა კი ამ წუთებში ჩვენთვის ცნობილია, რომ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები სწორედ იმ ადგილებში იმყოფებიან, სადაც სტიქი ამ ადგილობრივები და ინფრასტრუქტურა განსაკუთრებულად დააზარალა და დღის განმავლობაში ისინი ყველა ამ ადგილებს მოინახულებენ და დაწყებულია მუშაობა ამ პრობლემების აღმოსაფხველად. მადლობა, სამეგრელოდან საუბრობდა სალომე ფაცაცია პირდაპირ ეთერში. სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს გურიაშიც, პარალელურად ითვლიან ზარალს. აქ დაიტმარა მოსახლეობის სეზოების აყანე ფართობები, განვითარდა მეწყრული პროცესები, დაზიანდა საცხოვრებელი სახლის სახურავები, შიდა გზები და ელექტროგადამცემი ხაზები. ოზურგეთის მერიაში აცხადებენ, რომ ამჟამად წვიმის შედეგად შექმნილი პრობლემების ძირითადი ნაწილი უკვე მოაგვარეს.
Ozurgetis municipalității uchin alekis ședegat gamoțoli probleme bis națili. Ahbob hrulia sa automobilom imoslav cu aht genilia problemul locației de acti urat mutinare sa liquidație sa mușaobi electroenergie smicau de baht genilia cu el administrațiul rteul și problema ar ceva ori locația ze municipalului sa mușahurebi adgilze ahorțiele ben mica nebulizare ales datulas. America sa da Europa si medii stau in suplebas cuen vera guadgent cers zaza Shatirishvili. Is mori ganchadebas avrceleps cers Donald Trumpis ganchadebas sadats qopili prezidenti ambobs rom Amerikas tavi supali medii ar arsebobs zaza Shatirishvili sakutar tekstshi ganihilavs Europis da Amerikis media garemos da sakartvelostan paralelebsats avlobs. Analogiuri vitareba Europashi, sadats tavisupali media ar arsebobs da media sašualebebi, igive instrumentebis gamoqenebit, erti khelidan imarteba. Qvelas gvaxsovs, rogor tavisuplad ubejtavden Bidzina Ivanishvilis Europashi qvela statias, romelits bankis reputatsias azianebda da rogor iblokeboda qvela is statia, romelits bankis menedžmentis reputatsiistvis iqo damazianebeli. Amas konda martivi axsna, oligarkhiuli ojakhebis interesebshi iqo bankis dazianeba da misi aktsiebis pasis shemtsireba, magram ara bankis managementis reputațiiului dazianeba, romelic mat mier aris danishnuli. Mediis tavisuplebis mimart, udieri damokidebulebis, kidev erti magaliti iqo jurnalista datsvis komitetis mier. Mika Gvaramias dagjildoeba imistvis, rom man, rogorc oficialur tekstshia natkvami, mtavrobis mkhridan zecolas gauzlo. Telekompania Rustavi orisgan 7 milionis mimtvisebisa da polarizatsiis ert-erti mtavari shemokmedi media zonderis dagjildoeba achvenebs rogor esmit msoplio media monopoliis mplobelebs mediis tavisupleba. Matvis media aris radikalizmis gagubebisa da agentokratiis damqarebis instrumenti, romlis mtavari iaraghi sitsrue da sheuratsqopaa. Matvis sitqvis tavisupleba aris sru da bilci sitqvis tavisupleba, rats Nika Gvaramiashi sauketesod aris gansxeulebuli. Imasats shegaxsenet, rom Nika Gvaramia 2007 cels telekompania Imeči spetsrazmit chechris ert-erti sublis chamdmeli da mtavari gamqravebeli iqo. Gvaramia iqo im avtoritaruli rejimis ert-erti saxe, romelmats qvela reitinguli televizia qachagurad miita და ქართულ მედიაში სრული სახელისუფლებო მონოპოლია დაამყარა. ეს არის იმძალების ხელწერა, რომლებმაც ანალოგიური მონოპოლია ამერიკასა და ევროპის მასშტაბით დაამყარეს და საქართველოში საკუთარ აგენტურას იგივე დაკვეთა მისცეს. მედიის თავისუფლების კუთხით არსებული მძიმე მდგომარეობის კიდევ ერთი დასტურია ფეისბუქის მიერ მთელი ერთი კვირი ტელეკომპანია იმედის ფეისბუქ გვერდის პარალიზება. როგორც უკვე ითქვა, ფეისბუქის მთავარი აქციონერები ოლიგარქიული ოჯახების კომპანიები ვანგარდი, ფიდელიტი და ბლეკროკი არიან, რომელთა შესახებ იმედი ხშირად ავრცელებს მასალებს. გასაკვირი არაა, რომ ოლიგარქიული ოჯახები ამით გაღიზიანდნენ და ცენზურის მანქანა ამოქმედეს. ანუ ცენზურა, რომელსაც საქართველოში ნაცმოძრაობა 2012 წლამდე იგივე ძალების დაკვეთით ამუშავებდა 2023 წელს ქვეყნის გარედან დაგვიბრუნეს. Eronuli tavdatsis sumaglesi kursi daiqo tavdatsis institutsiuri aghmsheleblobis skolashi monatselabis itqvit mimarta skolis direktoris movalobis shemsrulobulma Nikolas Melkadze ma tsarmatebebi usure sakartveloshi Estonetis elchva da Avstriis tavdatsis ministris moadgilam. Eronuli tavdatsis sumaglesi kursshi samtavrobo arasamtavrobo da kerzo sektoris tsarmomadgelobi monatselaben 5 dghis ganmavlobashi isini sakartvelos tavdatsis da usaptkhobis sistemis prioritetebsa da reformirabis protsesze eronul regionul tu saertashorso kontekstshi arsebul gamotsoebsa da saptkhebze informatsias mi გაიხსნა ეროვნული თავდაცვის უმაღლესი კურსი. თავდაცვის ინსტიტუტური აღმშენებლობის სკოლა კურს უკვე მეათე დაატარებს, ხოლო წელს მეორედ აბსოლუტურად დამოუკიდებლად დააორგანიზა სკოლამ ეს ღონისძიება. ღონისძიების ფარგლებში მონაწილეები, მაღალთამდებობის პირები ერთად 5 დღის განმავლობაში განიხილავენ ეროვნული, რეგიონული და საერთაშორისო უსაფრთხოების გამოწვევებს. Great opportunity. Ფიქრობ, აღნიშნული კურსი ძალიან კარგი შესაძლებლობაა მონაწილეებისთვის მეტი ინფორმაცია მიიღონ ევროპასა და მსოფლიოში დღეს არსებული უსაფრთხოების გარემოს შესახებ. კურსი ხელს უწყობს არამხოლოდ თავდაცვისა და უსაფრთხოების შესაძლებლობების საკითხებში ზოგადად ცნობიერების ამაღლებას, არამედ ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა რეგიონსა და საზოგადოებრივ ჯგუფში არსებული სიტუაციის გაცნობას. მნიშვნელოვანია კრიზისული მდგომარეობისას ქვეყნის თითოეული მოქალაქის როლი.
საქართველოს პროკურატურის ანგარიშ ვალდებულება ამ სახელწოდებით არასამთავრობო ორგანიზაციამ კანონის უზენაესობის ცენტრმა პარლამენტის წევრებს საერთაშორისო ორგანიზაციებს დიპლომატიური კორპუსის და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს კვლევა წარუდგინა ანგარიშში საუბარია საქართველოს პარლამენტის საპროკურორო საბჭოს და საზოგადოების წინაშე პროკურატურის ანგარიშ ვალდებულებაზე უწყობაში დღეს არსებულ ვითარებასა და გამოწვევებზე კვლევაში მთავარ გამოწვევად პროკურატურის ანგარიშ ვალდებულების შეუსრულებლობა და საპროკურორო საბჭოს მუშაობა დასახელდა საქართველოს პარლამენტს ბოლო 5 წელია არ მოუსმენია გენერალური პროკურორისთვის და გენერალური პროკურორისთვის კითხვების დასმის შესაძლებლობა არ ქონდათ პარლამენტის წევრებს, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს და ყველა დაინტერესებულ პირს. მეორე მიმართულება ეს არის უკვე საპროკურორო საბჭო, რომლის წინაშეც ასევე პროკურორი კანონმდებლობით ყოველ 6 თვეში ერთხელ უნდა წარადგენდეს ანგარიშს. დღეს ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როცა 2019 წლის შემდეგ არა 6 თვეში ერთხელ, არამედ წელიწადში ერთხელ იყო ანგარიშები წარდგენილი. როგორც საპროკურორო საბჭოს თავმჯდომარე გეტყვით, რომ საბჭო მუშაობს ეფექტურად, რაც შეეხება შეფასებას, რომ თითქოს და საპროკურორო საბჭოს საქმიანობა არ არის ეფექტური, ეს არის სუბიექტური შეფასება კონკრეტული საკითხის, რომელიც წარმოდგენილი იქნა ანგარიშის დროს, მათი ხედვა, ამაზე ჩვენ არგუმენტირებული და დასაბუთებული პასუხი გავეცით. Და ბოლო სპორტი. საქართველოს ასაკობრივმა ნაკრებმა ფრენბურთის ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე ასპარეზობა წარმატებით დაიწყო. გოგონათა გუნდმა პირველივე მატჩში გამარჯვება მოიპოვა. მათ სერბები მაცავე მოედანზე 3-2 დაამარცხეს. შემდეგი მატჩი 12 ივნის ბულგარეთის ასაკობრივი ნაკრების წინააღმდეგ არის დაგეგმილი. უკვე 23 ივნის კი ევროპის ჩემპიონის ფინალობა დასახელდება. შეგახსენებთ, რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში საქართველოს ფრენბურთის ნაკრები არასოდეს ყოფილა ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე. ვკითხულობთ ფედერაციის მიერ გაცილებულ ინფორმაციაში.